გამარჯობა ხალხო. როგორ ხართ? პრივედებს, როგორ ძანდებით, როგორ ხართ, რა ხდება თქვენ, კარგი და ახალი. ახლა ჩვენ და შემოვიტანოთ შეშაგარეთ არის. რა? ჩვენს არ გავიარე. ჰმ? შეულაგოთ. კაცო. ისინი შეულაგეთ, რა ქვია? ინ დაურის კვერცხები. დაურის კვერცხები ახლა იმის კვერცხებს შეულაგებს და ვაი, გაუდის აი. გაუდის. ჰო! კარგი, რა მოგივიდა? რა ფოტოა? აი ეს ყოვილი ახაცა. აი მომიძრა ფოტოები და გახმა და მე აქ ჩავყო ბარაკისხე მოვყავ. აღარ არის ბარაკისხე ამოიღე. აბა ორი დალპა. უში. ესენი გვაქვს ჩასარკავი. ხო, მაგერი გვაქვს ჩასარკავი. ისაჩო, უბრალოდ ისაჩო. სად უნდა წავიღოთ ეს შეშა? შეშა, ზოგი აიქ შევაყარო და ზოგი ბოსელში ჩამოვიტან მე. ძაღლი რომ მოიყვანო აქეთ. დადგი და მოიყვანო მიდი. ხეთთონები არ გვინდა გიო. აი გუიდა ეწყო უკვე აი მას Thank you.
მისად არის ხელთან მარე მიგეხება რა ცოტა გუსი გაილახები გუსი გუშუშუნა აი ყოც გუშუსი დადეთ თქ ვეღარ პოულობ ხალხო ხელთათმანებს ო ხელთათმანებს ვეძებ სად არის ხელთათმანებს ხელთათმანებს თქო არა აქი დოდე არ არის მანდა ხოლმე დო მართ მეორეშია მაგებს მე ვერ ვიცვამ. აბა რა შეიცვამ დედა, აბა საწავიღეთ შენი ხეთ. ხო? რა შემოვიტანო ახლა საწავიღეთ.
წავიდა. Не вичу ვერ პოულობ. Сасаули ту гинда. Мадари дохолме. Ха. Ой, мен шу гуарадис румелемеш. Ирумеш. Мат чоде итхолме да сацавие. Ана хорча ара წამოდი წეღანო ხო გავხსენი კაცო ისა წამო ა გავიკეთო და წავიდეთ გარეთ. გავიკეთე. ერთი მეორე. წავედით. ნრაშვები დედა. შეშა უნდა ჩამოვიტანოთ თუ მაგას შვები. ჰმ. ვიარ ვიც და ფარული იყო. ინტერესი ზაფს ეს არის ზაფს რა. აბარა ვიცი დედა. ფარფოთლი ქემოა. ხო დაინახოთ აქ. ხო დაინახოთ. რა არის? ფასო ხوار. ეს ეგ დაჭიდება და გადადეიქით სადმე. ელექტრო საერთეს. სადმე გაქ შეყარე აქა? მოდი არ შევყრი კაცო. როგორ არ შეყრი, შევყრი, რა შეყრავ? ეს შეყრავ უნდა.
გუთგი არ გაჭუნდები? ჰა? არ მოისვენი. კრიტი. მე კარკი შილო რა მომყანინე ახლა ზევიდა Thank you.
ესე შემოალაგე. მოკითხეთ. ეს რო ასე დგას რა ითქო? ბოდი ეს კაცი არიქა. როგორ თუ რა იყო? შენ რა თარი? გავედები ამით. ვერ დავაყენებ ისე სხვანაირად. ეს გაედები შენ რა მიქხა. ო რა. Me tawi Mo ala khlave puti matsade deda Haketse jetkide chlan Gutki gachundi akhla sheitsra გაჩუნდი ბუძგი
გავაიცავა იცა ცო. ჰა? ჩემ ხარდა ეგ რო აბავს იმიტომ არ ჩანს. უკან აწევს პირი. ო, აქეთ რო გამო. რა განაიეთ გააკეთა. პირი თუ უკან აწევს ეს კი არ წინ კი არ გამოწევა. ე რაღა, კაცო, რაღა დამიდო აქ გამოკალ ფეხი რა და დამიდო. კი რაღა წავიქეცი ხალხო. ხალხო გამოკალ ფეხი. არი კიდე ფიცრები? ეგეთები. ეგეთ შედები რა ამადე რო არის. ეს ბოდუ და აგედა დიდი.
რა მოდის აგი რაი ხინი. ის ჭერა მი გიორგი. ჭერა ვერა უხრა მაგინდა. რატო ჭდილი რაღაც? აქ რა დგინდა ამ ხელა? ხელა ხელა. ჭერა. ინდონეზია თან პალირო წდება შემომარდა აჰა უე შეგდეი სადა მისთავს აღარ მოიტანოს, აღარ ეტევა აღასაც, აწავიღო აი შიში. ნუ გამოვაქ კაცო, აღარ ეტევა, ხო. არც ქვევით აღარ ჩადის. აი შეაგდე გიორგი. აღარ შეიძლება ახლა. ქოლმე წავი. მოსერში, სულ ქომო დააგდე იქ კუტკინაში დე. ოდანში შეხوار იქნება, გადი. აღარ ეტევა
შენი ხმარ გავიგო, ეხლა გაჩუნდი მათ. რა უნდა ამ ბუძგისა? მოხვედ რა, მეტი არაფერი მოურთხე. ახლა ბუძგის მოხდება იცოდე და შოლტი. რომ გაჩუნდება. გავირებულია. Ugio ვაიმე ხალხო დამემართა ნერვოზი
მოგდებული. არ დაგეცეს თავში, გაიცი. აღარ შევა, არც მოსერში აღარ შევა და არც მათ. ვიღაცა ვიღა თავარა. რა? საყოვი ხორაკს წითელი ყოვილი ხორაკს. რაიც? წითელი აქ? ხო, აი ესეთი ის ხორაკსფერი ეს წითელი. ეს ვარდისფერია. მ. თეთრი ხო ქონდა თუ თუ არა? ძა დიდი ხოლ გამოდის. გამოდის. არა. სამდენზია. 52. ხა? 52. ვაი, მე დავიღალე ხარ. თუ დიდი იქნება მეორე ნაწილს ჩავდა. მოდი მეორე ნაწილი ხო ჩავდა. საქმე. ჯობია. მეორე ნაწილი. მეორე ნაწილიც მოვედი. კინკლის მუკმაგი დასადები აქ ხახო. იმას არ დაგიდეთ. და იმან მაგეთ. ეს საკვარისია. მეორე საკვარისია.
Rakhen. Irano iri gure. Gatqda. Gatqda ta. Rana iri gure. Daklaqnili. Deformatsia gnishchi. Mokhoebisa. Aus khushe. Khakho, shuqlete. Mokhovit. Daklaqni. Echi shi. Ai. Sei modi khar sa. Kide kargi akaru ideki. Sada modi khar, sada modi khar modi. Tavi chu uda pitabi amash. Ro modi khar. დახვართული კარა დაიყო გოდი ეს. უყურეთ. პლაკნილ. ეს კარნის. ა? ეს არის კარნის. აბა. ა. ა ეს ის არ არის. პარტის დასაგი. ფარდეია. ეს რა პანჯარა იყო ასეთი ესე პატარა. ხალხო ხოლმე ასე იქან მოგწოთ. არ გადაგაბრუნოთ. ხოლმე კი არ გადაბრუნდებით ხალხო, მაგრამ ტელეფონით და გადაყიავდება. ნა ცოტა ხანში ინდენი შეშაბო თუ მოიდა რა კიდე შეშა ცოტა ხანში ასე გაბო სადღა უნდა დავდოთ მართლა რა ის კი არ არა ესა დავიღო გავაკეთე შედი აქ ნუტიგზა შედი შედი რა ჩამოგივარდე ეს დაგეცი მოკისერში მოიტეხო დაიცა თავში არ დამ მიდი მიეწექი მიეწექი რა დაინაც ვეღარ წდები უი მე ეგრე კი არ მოშეგედო შემარა რაიე აი ესე მიეწექი იქით მიეწექი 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 რა მიეწე ფანჯარა ჩაუნთო არა ფანჯარა იქით კი ღამერ დაგვეცა თავში
და აქ ხო უნდა გავაკეთოთ ისა. მაგიდა ხო. მიწიები. ეს. ნი. ჩარი.
არის კოსტა? კი, არის კიდე რამდენი. იო მოჩა ხაფოცხი მინდა და მოფოცხავ მადან ფოცხი მადა ხა მადა ფოცხი ხაფასად არის ფოცხი ხა წავედით იქით, იქით მორჩით. მე მეთმები რას მიგავს უყურეთ. არ შეიძლება თეგარაფერი. სამაგერეთ ულვაშია დალაგებული. გინდა დიდი დაგანაგი შესახებდა ის ერთი რამ ისა იქ იმაში ის არის რა ქვია ბუძლი სადაც ვამბობ და აქეთ დაბლა პარკებია და მომიტანე ეს ჩავყარო რა დაგანაგი შესახები წამოვიდა ან ხარა თუ წამოვიდა იმას აქ ერთი გადმოვიტარე ეგა აქეთ რა თუნდა რო დედი სოდანა დადევია ეგ არიფში და მატყრებში დადევი რა თქმა აქეთ მიდი წადი მომიტანე ცოცხი წამოიღე გიორგი რომელი ცოცხი იყო აი ჩოულდებრივ ეზოსი ცოცხი ხო დავიღალე
რო შევალ სახში მაწვნის კერძი უნდა გავაკეთო. დავაპოვო. ინგო ინძიას რა ქვიაო, ინ დღეს გნახა ტელეფონში. გნახა ტელეფონში და ინძიას რა ქვია. უთხარი Sola. Патара бурти. No.
ჩაკერს. ხალხო, თქვენ ჩართული ხართ და არ ვიცოდი. წავედი ხალხო, დაგემშვიდობებით. მომავალ ვიდეონდე. აბა ჰედა აბა ჰო, კარგად.